გამყოფი ზოლით, ჩემო კარგო, ნახსენები გვაქვს ჩვენ 391, 884, 959 ბილეთებში. რა არის გამყოფი ზოლი? რაო, კონსტრუქციულად გამოყოფილი გზის ელემენტიო. გამიგე? აი ჯიგარო, აი ძმაო, აი გამყოფი ზოლი. ეგერე დიდუბიდან რო გამოდიხარ, ბათუმამდე უბერო ამ გამყოფი ზოლით. გამყოფი ზოლი არ გამოიყენება ქვეითებისა და ტრანსპორტის სამოძრაოდ. ანუ ღერძულა ხაზი შეუძლია ვიღაცამ თავხედმა გადაკვეთოს ესა, ხო ეგრეა? მაგრამ გამყოფი ზოლი წარმოუდგენელია რომ ვინმე გადაკვეთოს. თბილისში გამყოფი ზოლის ანალოგი გვაქვს ჩვენ კინო საქართველოდან ცენტროლიტის ბოლომდე და მოსკოვის გამზირზე ვაჟა-ფშაველას ბოლოში, გამიგე? ამას ქვია გამყოფი ზოლი, რომელიც არ არის არც ქვეითების და არც ტრანსპორტის სამოძრაო მონაკვეთად გამოყენებული. გავიგეთ ეს მონაკვეთიც. კარგია? წავედით წინ.